ფიზიკური დაპირისპირება ბათუმში ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების საქალაქო ორგანიზაციის კონფერენციის დაწყებამდე ბათუმში დრამატულ თეატრთან მოძრაობა ალტერნატივას და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები მივიდნენ. მათ სურდათ მიხელ სააკაშვილის ბანერის გაშლა, რასაც დაპირისპირება მოჰყვა. აქტივისტებს თან ჰქონდათ ბანერი წარწერით შეგეწერათ ქოცებო. თამარ თედიაშვილი იმყოფება თეატრთან, სადაც ოცნების კონფერენცია მიმდინარეობს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება. დიახ, ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირებით დაიწყო ქართული ოცნების საქალაქო კონფერენცია. მანამ სანამ მოვიდოდნენ აქ ლიდერები, მოვიდნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები და არასამთავრობო ორგანიზაცია ალტერნატივას წევრები. როგორც ისინი ამბობენ, მათ უნდოდათ მშვიდობიანად პროტესტის გამოხატვა, ბანერის გაშლა, თუმცა ალტერნატივას ხელმძღვანელს ხათუნა ბერიძეს ეცვა მაისური წარწერით ფრიმიშა. როგორც შემდეგ აღმოჩნდა, სწორედ ამ მაისურმა გამოიწვია ქართული ოცნების მხარდამჭერების და აქტივისტების გაღიზიანება. მათ მოუწოდეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს დაეტოვებინათ ტერიტორია და შემდეგ უკვე შეკითხვაზე, თუ რატომ უნდა დაეტოვებინათ ტერიტორია, მათ უწოდეს პროვოკატორები. ამას მოჰყვა ჯერ სიტყვიერი დაპირისპირება, შემდგომ უკვე ქართული ოცნების მხარდამჭერმა გიორგი გიორგაძემ და ალტერნატივას ხელმძღვანელმა ხათუნა ბერიძემ ორმხრივი ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ერთმანეთს. როგორც ხათუნა ბერიძე აცხადებს, მათ უნდოდათ მშვიდობიანად პროტესტის გამოხატვა და ნუგზარ ფუტკარაძის გამოუძიებელ საქმესთან დაკავშირებით შეკითხვების დასმა, ხოლო გიორგი გიორგაძემ გვითხრა, რომ საჯარო სივრცეში არც ხათუნა ბერიძეს, არც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს და მათ შორის არც ჩვენ ჟურნალისტებს, კრიტიკული არხის ჟურნალისტებს, აქ ყოფნის უფლება არ ჰქონდა. ამ წუთებში ქართული ოცნების საქალაქო კონფერენცია ბათუმის დრამატულ თეატრში მიმდინარეობს. მე კადრში მინდა გაჩვენოთ, აქეთ მხარეს კვლავ დგას ხათუნა ბერიძე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები დგანან აღნიშნული ბანერით, ხოლო გზის მეორე მხარეს რჩებიან ქართული ოცნების მხარდამჭერები. ვთხოვ ოპერატორს გაჩვენოთ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც. ისინი არ შევიდნენ კონფერენციაზე და ამ წუთებშიც მიმდინარეობს სიტყვიერი გადაძახილი და სიტყვიერი შეურაცხყოფა ერთი მხრიდან მეორე მხარეს. ეს ადამიანები სწორედ იმიტომ არ შევიდნენ დიდი ალბათობით კონფერენციაზე, რომ აქ სიტუაცია გაეკონტროლებინათ და არ მიეცათ საშუალება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისა და ალტერნატივას წევრებისთვის გაეშალათ ბანერები. თუმცა გზის მეორე მხარეს ისინი გაშლილი ბანერებით მაინც დგანან. როგორც უკვე გითხარით, კონფერენცია ამ წუთებში მიმდინარეობს. აქ ქართული ოცნების ფაქტობრივად ყველა ლიდერი იმყოფება.